ჯანსუღ კახიძის ხსოვნის საღამო გაიმართა თბილისის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში. კონცერტში თბილისის სიმფონიური ორკესტრი, სახელმწიფო საგუნდო კაპელა, ანსამბლები რუსთავი და მძლევარი მონაწილეობდნენ. ჩვენ ყოველწლიურად ამ დღეს ვცდილობთ, რომ რაღაც უფრო სწორედ ვმართავთ კონცერტებს და მე ვცდილობ, რომ რაღაც განსაკუთრებული პროგრამა იყოს. მას შემდეგ, რაც ჩვენ შემოგვერთა საქართველოს სახელმწიფო საგუნდო კაპელა, შესაძლებელი გახდა უკვე საგუნდო სიმფონიური რეპერტუარის შესრულება და ჩვენ შევასრულებთ ახლა ფრანგი კომპოზიტორის გაბრიელ ფორეს ბრწყინვალე ნაწარმოები რექვიემი, რომელიც პირველად სრულდება საქართველოში. დიდი ხელოვანისთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში მუსიკაში საზღვრები არ არსებობს, იმიტომ რომ ეს იყო ადამიანი, რომელმაც თავისებური მუსიკალური სამყარო შექმნა.